Do bi sad ugesmit ćemih, ma? Badno, David, gesmit ćemih, ma? Nu, mesmis, ogon sad ah mamagla, cudat mesmis. Kaj, besmis, mesmis. Სამწუხაროდ მცირე ტექნიკური მხარვეზეა, რომელსაც გავასწორებთ, მაგრამ მანამდე გეტყვით, რა განცხადება გაკეთდა დღეს რესპუბლიკურ პარტიაში. ლევან ბერძენიშვილმა გააკეთა კომენტარი ნუგზარ ბოჭორიშვილის შესახებ, რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერის განმარტებით, ეგრეთ წოდებული კოკაინის საქმეზე ბრალდებული ნუგზარ ბოჭორიშვილი რესპუბლიკური პარტიის წევრი ნამდვილად იყო, მაგრამ მისი დამნაშავე ცნობა პარტიის საქმიანობასთან დაკავშირებული არ ყოფილა. როგორც ბერძენიშვილმა ჟურნალისტებს განუცხადა, რესპუბლიკური პარტია ბოჭორიშვილს პოლიტიკურ პატიმრად ვერ მიიჩნევდა. ის არ დასჯილა და არ ყოფილა კანონის ინტერესის საგანი იმის გამო, რომ ის პარტიის წევრი იყო. რესპუბლიკელობა აქ არაფერ შუაშია, თუკი გარკვეული მტკიცებულებები არსებობს პროკურატურამ ეს საქმე ბოლომდე უნდა მიიყვანოს. ეს იყო ლევან ბერძენიშვილის განცხადება და ახლა მე როგორც მეუბნებიან ჩვენ შეგვიძლია დავით ბერძენიშვილს გავესაუბროთ. ბატონ დავით, მოდით მოგვითხრეთ ნუგზარ ბოჭორიშვილისა და რესპუბლიკური პარტიის ურთიერთობის შესახებ. გარკვეულ ფაქტებზე ისაუბრა მანანა კობახიძემ რამდენიმე წუთის წინ და თქვა, რომ ეს ადამიანი გარკვეულ დახმარებას უწევდა რესპუბლიკურ პარტიას, როდესაც გაერთიანებული ოპოზიცია არსებობდა ქვეყანაში. მოგესალმებით. ჩვენ მოვიძიეთ პარტიული არქივი. 2011 წლის 21 თებერვალს რესპუბლიკურ პარტიას გაუცხადებია განცხადება ნუგზარ ბოჭორიშვილთან დაკავშირებით. მაშინ პრესაშიც იყო ამაზე საუბარი. მისი ადვოკატი ქალბატონი მანანა კობახიძეც ინტერესდებოდა რესპუბლიკური პარტიის და ბოჭორიშვილის ურთიერთობებით. ჩვენმა წერილობითი პასუხი გავეცით და საქმე მდგომარეობს შემდეგში. ამის დოკუმენტები ჩვენ გვაქვს. როგორც განცხადებაში 2011 წლის 21 თებერვალს, ისე 2011 წლის 28 თებერვლის ჩვენს პასუხში ადვოკატისადმი წერია, რომ ნუგზარ ბოჭორიშვილი იყო პარტიის წევრი 2008 წლის მაისამდე, იხდიდა საწევროს, იყო რიგითი წევრი, იხდიდა ერთლა არ საწევროს. შემდეგ მან 2008 წლის ზაფხულიდან ვარი თქვა საქართველოს მოქალაქეობაზე. შესაბამისად შეუწყდა კანონმდებლობის შესაბამისად რესპუბლიკური პარტიის წევრო. კოკაინის საქმე იყო 2010 წლის ზაფხულში. ასე რომ ორი წლით ადრე ნუგზარ ბოჭორიშვილს ყოველგვარი კავშირი გაწყვეტილი ჰქონდა რესპუბლიკურ პარტიას. რაც შეეხება ამნისტიის საკითხს, ბუნებრივია, ბოჭორიშვილი ცდილობდა, რომ პოლიტიკური რეპრესიის მსხვერპლად ყოფილიყო აღიარებული და რა კი ის ოდესღაც იყო რესპუბლიკური პარტიის წევრი, დაინტერესდნენ მისი მხარდამჭერები პარტიასთან ურთიერთობით. მე ძალიან კარგად ვახსოვს, რომ მეც ფრაქციის თავმჯდომარე, რატო უსუფაშვილიც პარლამენტის თავმჯდომარე, ძალიან მკაფიოდ ვამბობდით მაშინ და ვთქვით, რომ პოლიტიკურ მოტივებს 2008 წლის მაისის მერე რესპუბლიკურ პარტიასთან ყოველგვარ კავშირ გაწყვეტილ ბოჭორიშვილის საქმიანობაში ჩვენ ვერ ვხედავდით. მით უმეტეს ვიმეორებ, კოკაინის საქმე იყო 2010 წლის ზაფხულში. ამიტომ რესპუბლიკური პარტიის ხსენება გნებავთ ამნისტიის საკითხთან დაკავშირებით 2012 წელს. ნება შეწყალების ეპოპიასთან დაკავშირებით მისი მხარდამჭერების მხრიდან. ნებავთ დღეს არის გაუგებარი, იმიტომ რომ 2008 წლის მაისის შემდეგ რიგით წევრ ბოჭორიშვილს რაიმე ტიპის კავშირი რესპუბლიკურ პარტიასთან არ ჰქონია. ანუ ბატონ დავით, დღეს ვიცესპიკერის მანანა კობახიძის განცხადებამ, სადაც მოხსენიებული იყო რესპუბლიკური პარტია ბოჭორიშვილთან ერთად, გაგაკვირვათ თქვენ რბილად რომ ვთქვათ? არა, ქალბატონი მანანა, რომელიც ადვოკატია იყო ბოჭორიშვილის, გასაგებია ინტერესდებოდა მისი პარტიული წარსულით,
რომ რესპუბლიკურ პარტიაში იყო ბოჭორიშვილი, როგორ ჩანს, ბოჭორიშვილმა არ გაუმხილა მას, რომ 2008 წლის მაისის შემდეგ მას არავითარი კავშირი აღარ ჰქონია რესპუბლიკურ პარტიასთან და 2 წლის შემდეგ მომხდარ დანაშაულთან დაკავშირებით, ხლა რესპუბლიკური პარტია ბუნებრივია ვერ ფიგურირებდა. ის როგორც ადვოკატი დაინტერესდა და ალბათ მას ხლა ასე თარიღები ასე ზუსტად არ ახსოვს და ჩვენ დოკუმენტები მოვიპოვეთ, გვაქვს კარგი პარტიული არქივი და ყველანაირი დოკუმენტი გვაქვს შენახული. ქალბატონი მანა კობახიძის მოწერილობა, დავით უსუფაშვილის პარტიის მაშინდელი თავმჯდომარის პასუხი, რომ ერთლარ საწევროს იხდიდა მაისამდე 2008 წლის მაისამდე და მე პარტიასთან კონტაქტი არა, კაცმა ვარ ითქვა საქართველოს მოქალაქეობაზე და როგორ იქნებოდა ის რომელიმე პარტიის წევრი. არავითარ ფარს ჩვენ მისგან არ ვქირაობდით. ეს რეალობა, ეს ვითარება გასაგები არის, რომ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ ბოჭორიშვილმა დააპირა რაღაცა პოლიტიკური მოტივების წინწამოწევა, მაგრამ ახლა რესპუბლიკური პარტია ამაში მას ვერ გამოვადგენდით. მეცაც გეტყვით, შეიძლებათ მოიკითხოთ ძველი კონტაქტებიდან გამომდინარე ბატონო ვახტანგ მაესტრო აპირებდა შარშანთუ შარშანწინ ბოჭორიშვილზე რეპორტაჟის გაკეთებას, მე დამიკავშირდნენ როგორც პოლიტიკურ დევნილზე, მე ვარი უთხარი მათ ბოჭორიშვილის პოლიტიკური დევნილობის დადასტურებაზე, ამიტომ მე რეპორტაჟი გავიდა თუ აღარც კი გავიდა ეს არ მახსოვს, მაგრამ შესაძლოა შეგიძლიათ მოიკითხოთ. გასაგებია არის მხარე, რომელიც ცდილობს საკუთარი რაღაცა უფლებების დაცვას თუ ისტორიის ცოტა სხვანაირად წარმოჩენას. მე საქმესთან დაკავშირებით, კოკაინის საქმესთან დაკავშირებით ბუნებრივია ვერაფერს გეტყვით. მე არ ვიცი ის საქმე რამდენად სწორად არის გამოძიებული. სულ არ გამორიცხავ, რომ ადვოკატები ბევრამდეში იყვნენ მართლები საქმესთან დაკავშირებით, მაგრამ პოლიტიკური სარჩული, პოლიტიკური კუთვნილება ბოჭორიშვილისა ან ნებისმიერი სხვა მონაწილისა, გნებავ ზაუტაშვილის, გნებავ სხვა დაპატიმრებულების, მიჟილების, ნუ ბურსულია ზედმეტია. რესპუბლიკურმა პარტიამ უზრუნველყო ის უპირველეს ყოვლისა და არა ისე, როგორც ელისო კილაძე ამბობს, რომ არიქა მაშინდელმა შსს მინისტრმა. რესპუბლიკურმა პარტიამ უზრუნველყო, რომ რაიმე საფუძველი არ აღმოჩენილიყო ამნისტიაში, სიაში ბოჭორიშვილის ან ზაუტაშვილის მოსახვედრად. გასაგებია, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავით ბერძენიშვილი ჩაგვერთო პირდაპირ ეთერში.